PMG. Სადაზღვეო კომპანია ICG გუფი აღმოსავლეთ ევროპის ერთ-ერთი უმსხვილესი სადაზღვეო კომპანია ევროინს გრუპის წევრი გახდა. გუშინ ამ ორი კომპანიის შერწყმის პროცესის პირველი ეტაპის დასრულებისთვის საქართველოს ევროინს გრუპის წარმომადგენლები ესტუმრნენ. უფრო მეტი დეტალი ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. ქართული სადაზღვეო კომპანია ICG გუფი ადგილობრივ ბაზარზე ევროინს საქართველოს სახელით აგრძელებს მუშაობას. შესაბამისად, ICG გუფში დაზღვეული ადამიანები ავტომატურად ევროინსის დაზღვევით ისარგებლებენ. როგორც კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, ამ ორი კომპანიის შერწყმა ადგილობრივი სადაზღვეო ბაზრის განვითარებისკენ და არსებული პროდუქტების გაუმჯობესებისკენ იქნება მიმართული. იგეგმება ახალი ინოვაციური პროდუქტების დამატებაც. პირველი პროდუქტი, რომელსაც შევთავაზებთ მოხმარებელს, იქნება ჯამთელობის პროდუქტი. სადაც მინიმალიზირებული იქნება ყველა გამონაკლისი, ანუ პრაქტიკულად ნებისმიერი პრობლემის შემთხვევაში დაზღვევას ექნება საშუალება მიიღოს სადაზღვევო ანაზღაურება ხელშეკრულების შესაბამისად. ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე შევთავაზებთ ამას როგორც ახალ მომხმარებელს, ასევე იმ მომხმარებელს, რომელსაც უკვე წლების განმავლობაში ვაზღვებ და განახლებისას უკვე ახალი პროდუქტით შეგვეძლება მათთან ხელშეკრულების გაფორმება. შემდეგ გეგმავთ, რომ ასე ვთქვათ, ყველა სხვა პროდუქტში შევიტანოთ ისეთ ცვლილებები, რომელიც მაქსიმალურად ხელმისაწვდომს გახდის და თვითონ დაზღვევის პროცედურას და შემდეგ კი გამარტივებული იქნება მათთვის თვითონ პროცესი ანაზღაურების შემთხვევაში. ქართულ სადაზღვეო ბაზარზე ევროინსის შემოსვლის მთავარ მიზეზად ბიზნეს გარემო, ეკონომიკური ზრდა და მზარდი სადაზღვეო სექტორი სახელდება. როგორც ევროინსის წარმომადგენლები ამბობენ, ადგილობრივმა საკანონმდებლო ბაზამ და ზედამხედველობის სამსახურმა აღნიშნული გარიგების წარმატებით დასრულებაში დიდი როლი ითამაშა. ჩვენ შევარჩიეთ საქართველოს სწორედ იმიტომ, რომ ამ ქვეყანაში პოტენციურ და სტრატეგიულ პარტნიორს ვხედავთ. ეს ჩვენთვის არის სტრატეგიულად წინ გადადგმული ნაბიჯი. გარდა ამისა, ჩვენ ისიც დავაფიქსირეთ, რომ სხვადასხვა ახალ მომსახურებაზე და პროდუქტებზე მოთხოვნა იზრდება. ასევე დიდია მოთხოვნა უახლეს ტექნიკურ საშუალებებზე, რათა გაუმჯობესდეს, უფრო უსაფრთხო გახდეს დაზღვევის ბაზარი. ამიტომაც გადავდგით ეს ნაბიჯი და შემოვედით საქართველოში. გარიგების ღირებულებას ხმამაღლა და ღიად ვერ ვეტყვით. ეს რამდენიმე მილიონი ლარია და უტოლდება სწორედ იმ გარიგებების საფასურს, რომელიც ჩვენ ახლახანს ჰქონდა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში. უცხოური ინვესტიციის მოზიდვასთან ერთად ევროინს გრუპი საქართველოში ევროპული ცოდნის დანერგვას და განვითარებასაც გეგმავს. იგეგმება კომპანიის თანამშრომლების გადამზადება და უცხოელი სპეციალისტების დახმარებით მათი კვალიფიკაციის ამაღლება. აღმოსავლეთ ევროპის კომპანიის შემოსვლა საქართველოს ბაზარზე და ჩვენთან კომპანიაში ნიშნავს იმას, რომ მივიღებთ დამატებით გამოცდილებას, მივიღებთ ახალ ტექნოლოგიებს, ახალი პროდუქტების შემუშავებაში დაგვეხმარება და პლუს ყველა გამოცდილება, დიდი გამოცდილება, რომელიც უკვე ევროპულ ბაზარს გააჩნია, იქნება გადმოღებული. იგეგმება ტრეინინგები, არსებული სტაფის გასვლა კომპანიებს შორის, რაც უფრო ხელ შეუწყობს პროფესიული დონის ამაღლებას და კლიენტებისთვის უკეთესი სერვისის შეთავაზებას. იმის მიუხედავად, რომ საქართველოს ბაზარი შედარებით მცირეა, ევროინს ჯგუფის საომალო გეგმები მაინც ვრცელია. კომპანია ამ ეტაპზე 8 ქვეყანაში ოპერირებს, საიდანაც 4 ქვეყანაში შვილობილ კომპანიებს ფლობს. ევროინსის მომსახურები დაახლოებით 2.500.000 ადამიანი სარგებლობს, ხოლო მისი წლიური ბრუნვა დაახლოებით 9.5 მილიარდი ევროა. და თემაზე საუბარს უკვე ალექსანდრე ჩოჩიასთან, ევროინს ჯორჯია სამეთვალყურეო საბჭოს წევრთან ერთად განაგძობთ. საღამოს ბატონო ალექსანდრე, მადლობა. პირველ რიგში მოგილოცოთ პირველი ეტაპის დასრულებას ევროინს გრუპთან. დასაწყისში მინდა გითხოთ, რატომ კონკრეტულად ეს სადაზღვეო ჯგუფი, რატომ აერჩიეთ თქვენ და რატომ აგერჩიათ, ასე ვთქვათ, მან რა წინ წრები, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებები უძღოდა ამ შერწყმას წინ? ჩვენი მხრიდან ამ კომპანიაზე შეჩერდით იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს კომპანიას ევროპის ბაზარზე მუშაობის. წარმოდგენილი არიან 8 ქვეყანაში, მას შორის ერთ-ერთი ასევე პოსტსაბჭოური ქვეყანა არის და მათთვისაც საქართველოს ბაზარი საინტერესო იყო იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ შეაფასეს შემოსვლამდე ბაზრის დინამიური ზრდა. საქართველოს უფასოვანი კვლევა ქონდა. რა თქმა უნდა, ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში მონაცემები სრულად იქნა შესწავლილი კონკრეტული პროდუქტების მიხედვით, კონკრეტული მიმართულებების მიხედვით. ასევე გადამწყვეტი როლი მათთვის ითამაშა გარკვეული სავალდებულო პროდუქტების უკვე შემოღებამ და იმ გაჟღერებულმა მოლოდინებმა, რაც შემდგომ წლებში უნდა დაინერგოს საქართველოში. და ასევე პირველი აღმოსავლელი წერტილი იყო კიდე თვითონ ბიზნესის, ქვეყანაში ბიზნესის კეთების სიმარტივე.
ამან განაპირობა და ჩვენმა პირად მოურთიერთობებმაც ის რომ ევროინსმა გადაწყვეტილება მიიღო აი ეს ჯგუფში და პირველ ეტაპში დასრულებული. კი ბატონო, რა შეიძლება მომხმარებელს, რა სარგებელს მიიღებს აი ამ ახალი პროდუქტით თავად მომხმარებელი? Tu კონკრეტულად ერთ პროდუქტზე ვისაუბრეთ, რაც შეიძლება გაწოდოთ? Ანუ ევროინსის და ISIS პარტნიორობით. აჰა. Თავარი რაც არის დღესდღეობით ქართულ ბაზარზე, საკმაოდ დიდი დრო ჭირდება პროცესს თვითონ მომხმარებლის მომსახურების პროცესს, დაწყებული პროდუქტის ყიდვიდან დამთავრებული ზარალების დარეგულირების პროცესით. აქედან გამომდინარე მაქსიმალურად ვეცდებით რომ გადმოვიღოთ, მოვარგოთ საქართველოს ბაზარს ამ კომპანიის გამოცდილება. ეს ნიშნავს რომ საკმაოდ დიდი ნაწილი დაეთმობა დისტანციური არხებით პროდუქტების გაყიდვას, რომ გაამართიოს თვითონ დრო პროდუქტის შეძენის და ასევე ზარალების დარეგულირება დაწყებული ლიმიტების შემცირებისგან დამთავრებული კონკრეტულად გარკვეული ჯანდაცვაში იყო მინიმალურ გამონაკლისებზე საუბარი, რომ პაკეტი იქნება, რომელსაც მინიმალურ გამონაკლისებზე ეს რას გულისხმობს, რომ გაგვიშალოთ ცოტა ვრცლად? თქვენ თუ დააკვირდებით, რომელსაც ხშირ შემთხვევაში მომხმარებელი არ აკვირდება ხელშეკრულებით სადაზღვეო კომპანიაში, მათ შორის დღემდე ჩვენს კომპანიაში არსებულ პროდუქტებს, კონტრაქტს მოყვება გამონაკლისების სახით საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალი. ჩვენ ვეცდებით, რომ პროდუქტი იყოს ისეთი სახით მიწოდებული კლიენტზე, რომელსაც ეცოდინება, ზუსტად ეცოდინება, რომ მინიმალური გამონაკლისი იქნება პროდუქტში განსაზღვრული. არანაირი დამატებითი და არანაირი სიურპრიზებს მომხმარებელი არ მიიღებს. აქედან გამომდინარე, დამდგარი ზარალის შემთხვევაში დისტანციურადვე გარკვეულ ლიმიტამდე, თანხის ლიმიტამდე ვეცდებით რომ ავტომატურ რეჟიმში დავარეგულიროთ ზარალი. კი ბატონო, და ბოლოს მინდა გითხოთ, პირველი ეტაპი დასრულებულია, რამდენ ეტაპიანია ეს შერწყმის პროცესი და როდის დასრულდება ასე ვთქვათ ბოლომდე, რას მოიცავს ესეც მოკლედ რომ გითხრათ? Процеси არ იქნება მოკლე, რადგან პირველი ეტაპი არის თუ ვიტყვით სახელის ცვლილება, რებრენდინგი უკვე დაწყებული გვაქვს, საახალწლოდაც უკვე ახალი სახელით წარდგებით მომხმარებლის წინაშე, შემდგომ იგებება უკვე ფართომასშტაბიანი ინტეგრაცია, ეს გულისხმობს უკვე პროდუქტების მორგებას, მათი პროგრამული უზრუნველყოფის სოფტის დანერგვას, კომპანიაში მათი გამოცდილების დიგიტალიზაციის გადმოღებას, бас раз фикробт რომ წელიწად ნახევარი გასტანს სრულად პროცესის დასრულებამდე და მთლიანი ინტეგრაციის პროცესის გამომდე მიყვანა. სიურეც მოვისმინეთ, კადრების გადამზადებაც იგეგმება და იმ ახალი გამოცდილების შემოტანა ამ კუთხით, რომელიც ევროინსმა დააგრო ამ წლების განმავლობაში აღმოსავლეთ ევროპაში და ევროპაში საქმიანობით. მადლობა, წარმატებები. ალექსანდრე ჩოჩია იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მომზადებისთვის.